მოგესალმებით, მე ვარ მაცი, მე დავიწყე ახლა ვიდეოების გაკეთება, ვარსებობს ჩოკი. დავიწყე ახლა ვიდეოს გაკეთება, სულ ახლა ახალი დაწყებული მაქვს, აქტიურ ვიდეოს გავაკეთებ დღეს. ჩემი სკაიპი აგერ წერია, ეხლა გაჩვენებთ აგერა ჩემი სკაიპი. და თუ რამე ვერ გაიგეთ ვიდეოს გადაღების მომივარ დროს, მე დამიგავსებდით მე მინდა დღეს ერთ-ერთი მაგარი კარგი თამაში ჩემი აზრით Counter Strike Source-ის შესახებ გესაუბროთ. მაგარი კარგი თამაშია, მინდა გითხრათ, ბევრად მაგარია Counter Strike 1 და 6, მაგარი იარაღები, ყველაფერი მაგარი, კაცის ჩაცმულობა, ყველაფერი აბსოლუტურად ყველაფერი ძალიან მაგარია. ზოგიერთი ადამიანი მეიცემს, რომ აი ეს Source-ი, Counter Strike Source-ი Steam-ის გარეშე ვერ ჩავიწერთ, Steam-ის გარეშე ვერ ჩავიწერთ, მაგრამ ეს ასეთ მინდა რომ უთხრა ასეთ ადამიანებს, რომ ცდებიან ისინი, რადგან ნებისმიერი გადასაწერი თამაშების გადასაწერი საიტიდან შეიძლება Counter Strike Source-ის ჩაწერა. მაგალითად მე თამაში ჩავწერე ავწერდი, თამაშები წერდნენ მეტი და ძალიან ვყვაყობელი ვარ, რადგან მაგარი ისა კაუნტერია რა, კარგია და ზოგიერთი ადამიანი აი ამ კაუნტერის გამო ყიდულობს Steam-იდან რაღაც 9 დოლარ და რაღაც დიდ თანხებს იყიდნენ რა და შეიძლება სულ უფასოდ ვიყიდოთ ეს კაუნტერი. ვიყიდოთ ბოდიში, ჩავიწეროთ კომპიუტერში ეს თამაში. მე მინდა ყველას ვუთხრა, რომ აი ამ თამაშის ჩაწერა საიდან მოხერხდეს. ესე შევდივართ Google-ში. და ალ.თამაშები.net-იდან ინტერნეტი ცოტა ცუდია, ეგ გამიჭირებს, ამიტომ გეტყვით აგერ ეს სიტყვა და სად უნდა შეხვდეთ დაგიწერთ. აგერ დაგიწერთ ეხლა. ალ წერტილი თამაში თუ თამაშები რაც შეძეთეთ. ალ წერტილი თამაში წერტილი G და net, აი ასე G და net. Net. აი ასე, ამაში შეიძლება და შემდეგ ძიებაში ჩავთვალთ Counter Strike Source და მოგიგდებთ იქ ვარიანტებს რა, სხვადასხვანაირია და ჩაიწერეთ ნებისმიერი. მინდა გითხრათ, რომ ეს კაუნტერი ჩავიწერე ტორენტის საშუალებით, ვინც შერია ალ წერტილი თამაშები წერტილი ნეტისგან იწერს სხვადასხვანაირი თამაში, ასასინი და რავი რაღაცას იწერენ ტორენტის საშუალებით და ტორენტი ჩაიწერეთ, ვისაც არ გიწერია და უფრო გაგიარჯვებდება ჩაწერა, რადგან ალ წერტილი ალ შარე უკვე გაუქვეს და ალ წერტილი თამაშები ნეტი მინდა გითხრათ, რომ ალ შარეს დახმარებით იწერდნენ თამაშებს და გაუქმდა სამწუხაროდ ეს გადმოსაწერი საიტი. ხო და ახლა ტორენტის საშუალებითაც იწერენ მომხმარებლები. მადლობა ყურადღებისთვის. ეს ჩემი პირველი ვიდეო იყო. ძალიან მინდა რომ ბევრმა ადამიანმა დამილაიქოს, ძალიან ბევრმა ადამიანმა მინდა რომ გამოიწეროს არხი და ძალიან გთხოვთ კიდე გავაკეთებ ძალიან ბევრ ვიდეოს და მინდა რომ ყურადღება მომაქციოს ძალიან ბევრმა ადამიანმა. მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.